მოგესალმებით პატივცემულო მეხუთე კლასელებო. განვაგრძობთ ჩვენი მათემატიკის კურსის ათვისებას. ეს არის მათემატიკა მეხუთე კლასი. მესამე წიგნია, აწერია მესამე ნაწილი, ავტორთა კოლექტივი გურამ გოგიშვილი, თეიმურას ვებხვაძე, ია მებონია და ლამარა კურჩიშვილი. ვამთავრებთ ამ წიგნს. ვართ მეოთხე თავზე, რომელსაც ქვია ამოხსნათ ამოცანები, მოვიპოვოთ და შევისწავლოთ მონაცემები და ამ თავის პირველ პარაგრაფზე ვართ, რომელსაც ანალოგიურად ზუსტად ასე ქვია, რომ მოვიპოვოთ და შევისწავლოთ მონაცემები, ამოხსნათ ამოცანები. წინა ვიდეოში აი ამ თავს რაც შეეხება, ხო, ვართ 94 გვერდზე, ჩვენ განვიხილეთ თეორიული ნაწილი იმისა, თუ რას წარმოადგენს მონაცემების შეგროვება, როგორ ხდება მონაცემების შეგროვება და ეხლა ვნახოთ ამოცანები, რომლებსაც ავტორები გვთავაზობენ ჯერ საკლასო სამუშაოს სახით. დღეს ჩვენ გვაქვს ძირითადად თეორიული ნაწილი, ასე რომ დაფადიდათ არ გვჭირდება. პირველი ამოცანა 95 გვერდზე ასეთია. მოიფიქრეთ კითხვები, რომლებსაც დაუსვამთ თანაკლასელებს საჭირო მონაცემების შესაგროვებლად. ვთქვათ, თანაკლასელებთან ერთად ქალაქ გარეთ ექსკურსიაზე წასვლას აპირებთ. გსურთ დაგეგმოთ ექსკურსიის მარშრუტი. შეარჩიეთ სასურველი დრო და ექსკურსიის ხანგრძლივობა. მეორე, იმართება შეჯიბრება სპორტის სხვადასხვა სახეობებში. საჭიროა მონაწილეობის დაგეგმვა. მესამე, თქვა დაგეგმილია თქვენს ქალაქში ცნობილი მომღერლების სხვადასხვა დროს სტუმრობა. გსურთ მოაწყოთ ერთობლივი დასწრება რომელიმე კონცერტზე. გსურთ გაარკვიოთ, რომელი სატელევიზიო გადაცემები მოსწონს თქვენს თანაკლასელებს. და გსურთ გაარკვიოთ, კითხულობენ თუ არა თქვენი თანაკლასელები კლასგარეშე ლიტერატურას, რომელი ჟანრია უფრო პოპულარული. მოდით კონკრეტულად ერთი პუნქტი გავარჩიოთ, თქვენ დაუშვათ თანაკლასელებთან ერთად, გსურთ ექსკურსიაზე წასვლა, დაუშვათ ხართ თბილისში და გაქვთ სურვილი წახვიდეთ, დაუშვათ საათსაცად, ცხრეთაში, ხო? ამისათვის თქვენ ატარებთ რას? გამოკითხვას, რამდენი კლასელი, დაუშვათ კლასში 30 კაცია, რამდენ კლასელს სურს ამ ექსკურსიაზე წამოსვლა. დაუშვათ 30-დან სურს 25 ადამიანს. 5 ეზარება და უნდა რომ კარგად გამოიცინოს. უკვე იცით რომ ადამიანების რაოდენობა არის 25. შემდეგ თქვენ უკვე ეძებთ ტრანსპორტს, რომელიც თქვენ დაგეხმარებათ ტრაფიკში, გადაყვანაში თბილისიდან მცხეთამდე. თუ გსურთ ისეთი საგანმანათლებლო ექსკურსია, ამ შემთხვევაში თქვენ დაიქირავებთ ალბათ დაგჭირდებათ გიდის დახმარება. კიდევ ერთი პუნქტი თქვენი ექსკურსიის დაგეგმვაში. რა თქმა უნდა, მოგშივდებათ და თქვენ დაგჭირდებათ ან თან რაღაც წაღება საჭმლის, ან იქ სადღაც შეხვალთ კაფეში ან რესტორანში და შეჭამთ, ისადილებთ, ან ეს იქნება უკვე ისეთი ვახშამი და მერე წამოხვალთ თბილისში. თბილისში უნდა იცოდეთ, რომელ საათზე ბრუნდებით ქალაქში, იმიტომ რომ ის ტრანსპორტი, რომელიც წამოგიყვანთ თქვენ მცხეთიდან, ის გაჩერდება, აქაც ორი ვარიანტია, ან გაჩერდება სადღაც, დაუშვათ დიდუბეში, ან ყველა მონაწილეს ამ ექსკურსიის დაარიგებს სახლებში. ან იქ დაგხვდებიან დაუშვათ მშობლები დიდუბის ავტოსადგურთან და მერე უკვე მშობლებთან ერთად წახვალთ თქვენ სახლში. ამ ექსკურსიის დაგეგმვას, როგორც ნახეთ, აქვს რამოდენიმე პუნქტი, რომელიც თქვენ უნდა იცოდეთ და იმისათვის, რომ ეს პუნქტი მონიშნოთ უკვე როგორც დაუშვათ დახურული, როგორც მოგვარებული, ხო? თქვენ უნდა იცოდეთ რა? მონაცემები იმის შესახებ, თუ საათ შეიძლება ამ მიკროავტობუსის იჯარით აღება, დაქირავება. რა ღირს, ხო? ძვირს ხوار გადაიხდით, ნახავთ შესაბამისად ნაკლებად ძვირად ღირებულს და მაგრამ არა იაფს, იმიტომ რომ არავის არ აქვს გარანტია, რომ ეს ავტობუსი თქვენ მიგიყვანთ დანიშნულების ადგილამდე და არ დაიშლება სადღაც გზაში. მერე გიდების შესახებ, ხო, თქვენ არ გჭირდებათ გიდი, რომელიც რაღაც მეცნიერულად რაღაცებს აგიხსნით, ხო, თქვენ გინდათ ადამიანი, რომელიც იქნება კომუნიკაბელური, რომელიც დაამყარებს ურთიერთობას თქვენი ასაკის ადამიანებთან და მარტივად და საინტერესოდ მოგიყვებათ იმ ადგილების შესახებ,
რომლის დათვალიერებაც იქნება ამ თქვენი მარშრუტის დროს ჩანიშნული. შემდეგ უკვე კაფე ან რესტორანი ან წაღება საჭმელის ამ შემთხვევაში თქვენ შეთანხმებით ერთს აქვს დაუშვათ კიტრი, მეორეს პური, მესამეს ლობიანი, მეოთხეს ხაჭაპური, მეხუთეს შემწვარი ქათამი. ანუ ეს ყველაფერი არის დასაგეგმი და როდესაც რაღაცას გეგმავ, ამ შემთხვევაში შენ აგროვებ მონაცემებს. რა თქმა უნდა, მათემატიკაში ეს ყველაფერი უფრო გლობალურია, უფრო მასშტაბური და უფრო სერიოზული, მაგრამ ჩვენ ვიწყებთ აი ესეთი მაგალითებით, რომელიც არის ცხოვრებისეული, რომელიც თქვენ უკვე შეგხვედრიათ, ხვდებათ და ყოველდღიურად შეგხვდებათ ამა თუ იმ ფორმით. ეხლა მოდით ვნახოთ მეორე ამოცანა. ეს არის გვერდი 86. ვთქვათ, გსურთ დაადგინოთ თქვენი კლასელებიდან რომელმა და რამდენად კარგად იცის ცურვა. შეარჩიეთ კითხვები. გიყვარს ზღვაზე დასვენება, დადიხარ ცურვაზე, ყოფილხარ ბათუმში, ყოფილხარ თბილისის ზღვაზე, იცით ცურვა, გიყვარს ცურვა, გინდა გაიუმჯობესო ცურვის ტექნიკა. ნუ აი ამ კითხვებიდან გამომდინარე, რა თქმა უნდა, შენ აი და გიყვარს ზღვაზე დასვენება. შეიძლება უყვარს ზღვაზე დასვენება, მაგრამ არ შედის ზღვაში. დადიხარ ცურვაზე, აი თუ უკვე დადის ცურვაზე, მაშინ უკვე შეიძლება იცოდეს კარგად ცურვა. ყოფილხარ ბათუმში და ყოფილხარ თბილისის ზღვაზე, არაფერს არ გაძლევს, ხო? შეიძლება ბათუმში ვიყო და სულაც ყოველდღე გავატარო ბათუმის ბოტანიკურ ბაღში და საერთოდ ზღვასთან ახლოსაც არ მივიდე. იგივე ხდება თბილისის ზღვაზეც. თბილისის ზღვაში ცურვა საერთოდ ძალიან საშიშია, შეიძლება ახვიდე, მაგრამ იქ შესვლა არც არის რეკომენდებული. იცით ცურვა, რა თქმა უნდა, ეს საინტერესო კითხვაა და აქტუალური ამ შემთხვევაში. გიყვარს ცურვა, თუ უყვარს, ესე იგი რაღაც ფორმით იცის. გინდა გაიუმჯობესო ცურვის ტექნიკა, ესე იგი უკვე იცის რაღაც დონეზე ცურვა და მას აქვს სურვილი რომ გაიუმჯობესოს. ესე იგი რაღაც კითხვებია, რომლებიც გაძლევს საშუალებას რომ შეაგროვო და მოიპოვო ინფორმაცია ამა თუ იმ მოვლენის შესახებ და რაღაც კითხვებია, რომლებიც არაფერს არ გაძლევენ. ხო, დაუშვათ მე მაინტერესებს რომ დავადგინო, დაუშვათ ამ მანქანის დაუშვათ პარამეტრები, როგორ დადის ეს მანქანა, რაღაც კონკრეტული მანქანა თოვლში, ხო? მე ხო არ შევეკითხები, ხო, დაუშვათ ზაფხულში შენ ხშირად რეცხავ მანქანას? ნუ შეიძლება ზაფხულში ყოველდღე რეცხავს და ამ კითხვას არ აქვს არანაირი კავშირი დაუშვათ თოვლში ამ მანქანის სიარულის შესაძლებლობასთან. მაგრამ მე თუ დავსვი კითხვა დაუშვათ შენ იყავი თებერვალში ამ მანქანით გუდაურში, ხო? ეს ნიშნავს, რომ თებერვალში როგორც წესი გუდაურში არის თოვლი და თუ ახვედი გუდაურში და დღეს უკვე ხარ ჩემთან და მანქანა შენი დალეწილი არ არის, ესე იგი მანქანით იყო გუდაურში და ამ მანქანას შეუძლია თოვლში გადაადგილება. და მე უკვე უფრო სერიოზულ კითხვებს დაუსვავ დაუშვათ იმის შესახებ თუ როგორ მოიარა გუდაური, თოვლიანი გუდაური თებერვალში ამ მანქანით. მესამე ამოცანა შეარჩიეთ კითხვები, რომ დაადგინოთ რომელი სასწავლო საგანია ყველაზე პოპულარული და ყველაზე არაპოპულარული თქვენს თანატოლებს შორის. A. რომელი საგნის შესწავლას უთმობ მე დროს, B. რომელი საგნის სწავლებით იწყებ გაკვეთილების მომზადებას, რომელი საგნის სწავლა უფრო გიადვილდება, რომელი საგნის დავალებას ასრულებ სიამოვნებით, რომელი საგნის დავალების მომზადება არ გიყვარს, რომელი საგნის დავალების მომზადება უფრო გიჭირს, რომელი საგნის უკეთ ცოდნას ისურვებდი, რომელ საგანში მიღებული მაღალი შეფასება განიჭებს ყველაზე მეტ სიამოვნებას. რა თქმა უნდა, დაუშვათ ადამიანი, რომელიც არის გადაცებული მათემატიკით და უყვარს მათემატიკა, უფრო ეს სიამოვნება 10-იანის მიღება, ვიდრე დაუშვათ სხვა საგანში, რომელიც ნაკლებად აინტერესებს. მე ამ შემთხვევაში არცერთ სხვა საგანს არ დავასახელებ, რომ არ დაგიკარგოთ თქვენ ინტერესი იმ საგნის მიმართ, მაგრამ რადგან თქვენ უყურებთ ეხლა ჩვენს გაკვეთილს, ესე იგი მათემატიკის მიმართაც თქვენ გაქვთ დიდი ინტერესი და გინდათ რომ გაიუმჯობესოთ თქვენი ცოდნა. ამოცანა ნომერი 4. 2001 წელს გამოშვებულ მოსწავლის ცნობარში ვკითხულობთ, რომ ჩინეთში 1 მილიარდ 275 მილიონი მცხოვრები, ინდოეთში 1 მილიარდ 10 მილიონი.
ამერიკის შეერთებულ შტატებში 280 მილიონი. იცნობ თუ არა დღევანდელ მონაცემებს ამ ქვეყნების მოსახლეობის შესახებ, რა გეოგრაფიული მონაცემები შეიძლება იყოს უფრო ზუსტი ამ ცნობარის მიხედვით? ამავე ცნობარის მიხედვით საქართველოს მოსახლეობა 5.300.000 უნდა იყოს. იცნობ თუ არა ახალ მონაცემებს. მოიძიეთ ახალი მონაცემები თქვენ სახელმძღვანელოში, გამოიყენეთ სხვა ცნობარების და თქვენ აღმოაჩენთ ძალზე საინტერესო ფაქტებს. მაგალითად, ამჟამად მსოფლიოს ყველაზე მჭიდრო დასახლებული ქვეყანაა მონაკო. მისი ფართობი მიახლოებით 2 კვადრატული კილომეტრია, მცხოვრებთა რიცხვი 32,700. თქვენ შეგიძლიათ ნებისმიერი საინტერესო ინფორმაცია მოძებნოთ Google-ში, შეადაროთ და შეაგროვოთ ინფორმაცია იმ რეგიონის, იმ ქვეყნის შესახებ, რომელიც თქვენ გაინტერესებთ და გაიგებთ უფრო მეც. მეხუთე ამოცანა, რა კითხვები უნდა შეარჩიოს პურის საცხობის მფლობელმა პურის პოპულარული სახეობების გამოსავლენად? აი ესეთ საინტერესო კითხვარია. მე უფრო შორს წავიდოდი, ზოგადად საცხობის შესახებ დავსვავდი კითხვას, დაუშვათ ადამიანს უნდა საცხობის გახსნა და არა მარტო პურის საცხობის, იქ სადაც ხაჭაპურია, იქ სადაც ლობიანია, დაუშვათ აი პერსპექტივაში აქვს საცხობის გახსნა, ხო? რა თქმა უნდა, ჯერ უნდა შეარჩიოს უბანი, რაიონი, სადაც არის ბევრი ხალხი, ხო? ანუ სადღაც მიღრუებულ ადგილას, როდესაც გახსნი, საცხობს შენ პროდუქციას ვერ გაყიდი. ამიტომაც ხსნიან საცხობს ყოველთვის სადღაც მეტროს სადგურთან, გაჩერებასთან ახლოს, სკოლებთან, საავადმყოფოებთან, რაღაც დიდ ოფისებთან, სადაც ხალხი გამოდის შესვენებაზე და ყიდულობს ამ პროდუქციას. მე რა უპირატესობას ანიჭებს ხალხი ამ პროდუქციის შერჩევისას, ხო? დაუშვათ რამდენად უფრო სარფიანია დაუშვათ ფენოვანი ხაჭაპურის გაკეთება, რამდენად უფრო მოთხოვნადია ფენოვანი ხაჭაპურის გაკეთება, თუ დაუშვათ იმერული ხაჭაპური, რომელია უფრო საინტერესო კუბდარი თუ ხორცის ღვეზელი. აი, როდესაც შეაგროვებს ამ მონაცემებს, კიდე საინტერესო მომენტია, მარხვის დროს უფრო გასავლიანია, ჩვეულებრივი ლობიანი, რადგან ვინც მარხვაზე ის ლობიანს იყიდის, ზეთი და ლობიოა, ბოლოს და ბოლოს მეტი არაფერი. ვიდრე ხაჭაპური, სადაც ყველია და ადამიანი, რომელიც მარხვაზეა, ამ პერიოდში ყველიან საჭმელს არ მიითმევს. ასე რომ, ბევრი ნიუანსის გაგება არის საჭირო, ვიდრე რაღაცას გააკეთებ, ეს ეხება ხაჭაპურს, საცხობს და ყველაფერ დანარჩენს. ეხლა მოდით საშინაო დავალებები განვიხილოთ, ბარემ პატარა პარაგრაფია და მოვჩეთ ამ თემაზე საუბარს. მონაცემების შეგროვების რა საშუალებებს გამოიყენებთ, რომ დაასახელოთ მოსახლეობის მიხედვით 5 უდიდესი სახელმწიფო? ნუ რა თქმა უნდა, შევალთ Google-ში, აქ თქვენ წიგნში გაქვთ მითითებული კიდე World Population, ესეთი რაღაც ოფცია Google-ის და გაიგებთ ინფორმაციას. შეიძლება ნახოთ გეოგრაფიის წიგნში მოსახლეობის შესახებ, სადაც გაქვთ პარაგრაფები, მაგრამ რა თქმა უნდა, ახლა როდესაც გაქვთ smartphone, პლანშეტი, კომპიუტერი, ეს ყველაფერი ძალიან მარტივია. მეორე ამოცანაში ესეთ რაღაცას გეკითხებიან, ყოველწლიურად ჟურნალისტები და ფეხბურთის სპეციალისტები ასახელებენ მსოფლიოს საუკეთესო ფეხბურთელს. უფროსების გამოკითხვის საშუალებით იქნებ თქვენ ციცით, შეაგროვეთ მონაცემები 2016 და 2017 წლების ასეთი გამოკითხვებისა და მათი შედარების შესახებ. ჩაატარეთ ანალოგიური გამოკითხვა თქვენს თანატოლებში, რა კითხვებს შეარჩევთ ასეთი გამოკითხვისას, ხომ არ დაუკავშირდებით ამ გამოკითხვას აღნიშნული თემისადმი თანატოლების დაინტერესების გამოკვლევასაც. ნუ რა თქმა უნდა, დაუშვათ აი ბიჭები ფეხბურთელების შესახებ და ფეხბურთის შესახებ უფრო მეტ ინფორმაციას ფლობენ როგორც წესი, ვიდრე გოგონები. ნუ ვიღაცა არის კომაგი ერთი გუნდის, ვიღაცა სხვა გუნდის და ზოგადად რაც შეეხება ფეხბურთს და ფეხბურთელებს, დღეს ძალიან ბევრი ინფორმაცია არსებობს ინტერნეტში, ზოგი თქვენგანი ალბათ საფეხბურთო მატჩებსაც უყურებს და ზუსტად იცის, რომელი ფეხბურთელი რეიტინგში რომელ ადგილზე არის. მესამე ამოცანა, თქვათ ოჯახში მიმდინარეობს მსჯელობა ზაფხულში დასვენების ადგილის შერჩევის შესახებ, შეადგენთ შესაბამისი კითხვარი ოჯახის წევრთა გამოსაკითხავად დასვენების ადგილის, დროისა და ხანგრძლივობის შესახებ მონაცემების შესაგროვებლად. ნუ ალბათ მსგავსი რამ ხდება თქვენს ოჯახში ყოველთვის, როდესაც მოდის
ზაფხული, შესაძლებელია ზამთრის ადადაგების დროსაც, ანუ არ დადაგებამდე, რა თქმა უნდა, ანუ თქვენ გეგმავთ იმ ოპტიმალურ დროს, როდესაც თქვენ აპირებთ დასასვენებლად წასვლას, დაუშვათ ჯერ თქვენ მიდიხართ ბებია ბაბუასთან სოფელში, და თქვენი მშობლები ჯერ მუშაობენ, მერე უკვე მშობლებიც იღებენ შვებულებას. რა თქმა უნდა, ერთმანეთსაც უთანხმებენ, როდის შეუძლია დედას დაუშვათ შვებულების აღება, როდის შეუძლია მამას, დაუშვათ ყველას აქვს მამას და დედასაც 20-20 დღე ოღონდ სხვადასხვა პერიოდში, ისე ემთხვევა, რომ 15 დღე ემთხვევა ერთმანეთს, ამიტომაც იმ 15 დღით თქვენთან ერთად მთელი ოჯახი მიდის დაუშვათ ზღვაზე. და რა თქმა უნდა, შვებულების დაგეგმვა ეს არის საერთოდ დღევანდელ ცხოვრებაში მთელი მეცნიერება, ხო? ანუ ყველა ცდილობს, რომ ის პერიოდი, რომელიც უნდა გაატაროს ოჯახთან ერთად, გაატაროს მაქსიმალურად საინტერესოდ, მაქსიმალურად დაისვენოს და ბევრი პოზიტიური ემოცია მიიღოს. ანუ უნდა კონდეს არჩევანი კარგი ბინის, ხო, რომელსაც იქირავებთ, ან სასტუმრო კომპლექსის, ან დასასვენებელი სახლის, ამ ადგილმდებარეობის არჩევისას ყურადღება ეთმობა რამოდენიმე მომენტს, მაგალითად ზღვასთან ახლოს, ან ახლობლებთან ახლოს, დაუშვათ თქვენი მშობლების მეგობრებიც მოდიან, ანუ ერთად რომ იყოთ, ან დაუშვათ ისეთ უბანში, რომელიც წყნარია, დაუშვათ ქობულეთში, ხო, გარეთ კაფეები, ხო, იქ ხმაურია, ბევრს არ უნდა. ესეც მონაცემია, ხო, რა არის იმ ადგილთან ახლოს, სადაც თქვენ უნდა გაჩერდეთ. კიდევ ერთი მონაცემია, დაუშვათ თუ ხართ მანქანით, არის თუ არა მანქანის გაჩერების საშუალება და ღირს თუ არა ეს რაღაც დამატებითი თანხა თუ არ ღირს, მაშინ დაუშვათ სასტუმროს აქვს თავისი ეზო. ანუ ისევ და ისევ მთელი აი ამ ბოლო ორი ვიდეოს განმავლობაში ჩვენ საუბრობთ მონაცემების შეგროვებაზე, უახლოვდებით ჩვენ იმ თემებს, რომელიც ჩვენ გვექნება ამ პარაგრაფში, ამიტომაც საუბრობთ ჩვენ ესეთი ყოფითი საკითხების შესახებ. მეოთხე ამოცანას შეადგინეთ კითხვარი და შეაგროვეთ მონაცემები, რომ დაადგინოთ როგორ ანაწილებენ დროს თქვენი თანატოლები მეცადინეობასა და გართობაზე. გამოყავით პასუხებიდან განსაკუთრებული შემთხვევები, როდესაც გართობაზე დახარჯული დრო გაცილებით მეტი ან ნაკლები გაკვეთილების მომზადებაზე დახარჯულ დროს. ნუ ადრე ადამიანები, ბავშვები, როდესაც მოდიოდნენ სკოლიდან, ისინი ცოტა ხანს ჯერ ჭამდნენ, მერე, ანუ ჯერ მოხვედი სახლში, დაიბანე ხელები, მერე დაჯექი ჭამე, მერე ცოტა ხანი დაისვენე, მერე დაიწყე გაკვეთილების კეთება, მერე დაისვენე და მერე წახვედით დაიძინე. დღეს უკვე სხვანაირი გრაფიკია, აი ამ გრაფიკიდან გამომდინარე, ანუ ხელში smartphone, მეორე ხელში წიგნი, მერე წიგნი გადადე, smartphone დაიტოვე და ასე შემდეგ. აი თქვენ თვითონ დაგეგმეთ და ჩაატარეთ გამოკითხვა. მეხუთე ამოცანა, ერთ-ერთი სკოლის მეხუთე კლასელებმა გადაწყვიტეს მონაწილეობა მიიღონ თანატოლებთან დაგეგმილ სპორტულ შეხვედრაში. ამისათვის სპორტული სამოსი, სპორტული ფეხსაცმლის, ერთნაირი მაისურებისა და ტრუსების ყიდვაა საჭირო. რა მონაცემების შეგროვებაა საჭირო, რომ შეგროვდეს თანხა და რამოდენიმე მოსწავლეს დაევალოს ფორმის შეძენა. რა თქმა უნდა გავიგოთ ერთი კომპლექტი რა ღირს, დაუშვათ რომ დამზადდეს თქვენი გუნდის საფირმო ტანსაცმელი, ხო? თქვენ უნდა იცოდეთ ზომები, ანუ უნდა გაიგოთ ამ თქვენს გუნდში რა ზომებია საჭირო, რომ ყველას მოერგოს, მერე თქვენ უნდა გაიგოთ სად შეიძლება შეძენა და ამავდროულად თქვენ უნდა გაიგოთ ის თუ სად შეიძლება რომ თქვენი გუნდის ემბლემები ან ლოგოები დაიხატოს, დაიპრინტოს ამ თქვენს მაისურებზე და ტრუსებზე. აქედან გამომდინარე, მთელი რიგი მონაცემია საჭირო, მაგრამ მთავარი და საწყისი არის თქვენი რაოდენობა, საჭირო არის ზომები, რომელიც მოერგება გუნდის თითოეულ მონაწილეს და რა ღირს პლუს ამას შესაბამისი გუნდის სტილის მისაღებად ამ ფორმას კიდე რა დატვირთვა ჭირდება, ანუ ნომრების და რაღაც ლოგოების დაპრინტვა, რომელიც უკვე ამ ფორმას მისცემს გუნდის ფორმის იერს. და ბოლო ამოცანა 97 გვერდზე, მე-6-ე, მე-5 კლასელთა ნაწილი ზოგიერთ საგანში დამატებით მეცადინეობს, ზოგი მუსიკაზეც დადის, ზოგი ცეკვაზე, ზოგი სპორტითაა დაკავებული. შეადგინეთ კითხვარი, რომ
იმსჯელოთ თქვენი თანატოლების მიერ სამუშაო დღის განაწილების შესახებ. ნუ თქვენ ცხადია, უნდა თავარი მონაცემი არის ის თუ რამდენი კლასელია, ხო, რამდენი შესახებ აკეთებთ თქვენ ამ მონაცემებს აგროვებთ, მე თითოულის გვარის გასწვრივ დაწერთ დადის თუ არა ის რამეზე, გარდა სკოლის გაკვეთილების გარდა კიდე სად დადის, ანუ ეს შეიძლება იყოს უცხო ენა, შეიძლება იყოს ცეკვა, ვარჯიში და ასე შემდეგ, შეიძლება დადის იოგაზე, შეიძლება საერთოდ სეირნობს ყოველდღე ბოტანიკურ ბაღში, როდესაც თითოეული კლასელის შესახებ თქვენ შეაგროვებთ ინფორმაციას, მე თქვენ შეგიძლიათ ეს ინფორმაცია ამ ინფორმაციას უფრო სისტემატიზაციის სახე მისცეთ და თქვა დაუშვათ ჩვენს კლასში, დაუშვათ 20 კაცია კლასში, ხო? დაუშვათ 12 დადის უცხო ენაზე, დაუშვათ 17 დადის სპორტზე, ანუ პარალელურად სპორტზეც დადის და უცხო ენაზეც, ხო? დაუშვათ 4 ხო? 3 საერთოდ არაფერზე არ დადის, რადგან თვითონ მეცადინეობს სახლში. 5 დადის კიდე მათემატიკაზე, 8 დადის ქართულ ენაზე. მოკლედ ამ მონაცემების შეგროვების შემდგომ, ხო, უკვე შესაძლებელია ამ მონაცემების დამუშავება და ინფორმაციის მიღება კლასის შესახებ თუ როგორ ატარებენ მოსწავლეები დროს, მას მერე რაც დაირეკება ბოლო ზარი და თავდება გაკვეთილები. აი ჩვენი ვიდეოც ამით დამთავრდა და ჩვენ შევხვდებით უკვე შემდეგ პარაგრაფში.